ძირფასო მეგობრებო ვაგზავნებთ გადაცემას და მინდა დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი წარვადგინოთ ბატონი ლევან წულაძე. ბატონ ლევან ამ წელშიც უკვე გილოცავთ პირველში ახალ წელს დედობა. ჩვენსაც მრავალ დაეცარი დაგვედებოდეთ სიკეთე ფინანსური აღმავლობა და ხო, ნუ ფინანსური დემოკრატია და ყველაფერი კარგი. ალბათ ნაძვის ინექსი 1 კილოგრამი ამანაზი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეს. ნაძვის ხესო შეხედეთ. რასტაბა თქვიანებს მივხვდი აყვავებულ ქვეყანაში ვცხოვრობ. ეთქვა ფინანსურად წელში ხართ გამართულები, დამაბრმავა ცოტა. დიახ, საზეიმო ვითარებაში ავანთ ცოტა მე ზედმეტი განათება კი მოგვივიდა, მაგრამ ასე თუ ისე შეუჩეველზე ძნელია. შეუჩეველზე ძნელია, მაგრამ ზოგადად სტუდია გადანათებული იტანს. სიბნელეში არ ვარ და ესე ძალიან განათება და ამიტომ. ესე იგი გილოცავთ კიდევ ერთხელ და მინდა ყველაფერი კარგი გქონოდეთ ცხოვრებაში. ჩვენც ასევე და თქვენ ოჯახს. იცით როგორ არის სიტუაცია, რატო მოგიწვიეთ ახლა ჩვენ ზოგადად ესე მალმალე ხო სტუმრებს ხო ნუ რაღაცა დაშორებები არის სტუმრებს შორის, მაგრამ ზოგადად წელიწადში ერთხელ ჩვენ გვაქვს ხოლმე ესეთი გამორჩეული სტუმრის ბლოკი, სადაც მოყვავს წლის საინტერესო სტუმარი, რომელიც რა თქმა უნდა ერთ-ერთი გამორჩეული იყო მთელი წლის განმავლობაში 2025-ში. 25-ში. ხო და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ტრადიციად გვექცა კომპანია ზარაფხანა, რომელიც მუდმივად თანამშრომლობს ჩვენთან, აწესებს ხოლმე ყოველწლიურ წლის სტუმრის პრიზს, ანუ წლის სტუმარი. ანუ ვინ იყო ყველაზე გამორჩეული სტუმარი ამ წელიწადს? ეხლა თქვენი რაჭის ისტორიას ვერ გავეკეცით. ხო, იმიტომ რომ 600,000 რაღაცა ნახვა აქვს, ჯერ მარტო 10 წუთიანი ისტორიაა და თან როგორ არის მოყოლილი, აი დიდებულად ბატონ ლევან. აი გავწიწდი ახლა. ხო. ამიტომ ესე იგი ძვირფასო ტელემაყურებლებო 2025 წლის სტუმარი გახდა ბატონი ლევან წულაძე. აი. რა მაგარი. აი როგორი გრანდიოზული მაგარია. ფეერვერკით შეგძლებია. როგორი ფეერვერკით შეგძლებია ბატონ ლევან. დიდი მადლობა. ესე იგი კომპანია ზარაფხანა გვიმზადებს ყოველწლიურად ოქროს ვანო, ესე ქვია. ზარაფხანა იცით თქვენ რომ ოქროს დაკეთებებში არის წამყვანი კომპანია, ნუ ისიც რომ არ არსებობს. ახაც აწერია ვანოს შოუს წლის სტუმარი ბატონ ლევან წულაძე 2025. ძალიან შეგიძლიათ გადაადნოთ, გადმოადნოთ მოვახერხოთ და რაღაცა ისე ბრინჯი, რაღაცა გრეჩიკა, ხალხის რო გაგიჭირდება ეტაპობრივად რაღაც ნაწილები შეგიძლიათ. გასწრაფი. როგორი არის? გადასარო დიდი მადლობა ყველა ძალიან დიდი პატივია და არაფხანას მადლობა და თქვენ მადლობა ბატონო. ხო, ნუ ეს მინდა რომ თუ თეატრში დადგავთ თქვენს კაბინეტში, კარგი იქნება, თუ სახში დადგავთ, კაბიხარდება, იმიტომ რომ არა მაგ კაბინეტი და ის სხვის კაბინეტში დადგა. სხვის კაბინეტში და ბაზმიშვილის კაბინეტში დადგა, მიცოდეს. კი ბატონო. ვისი ის არის დირექტორია. რადგანაც ჩვენს მძღოლს მოყავხართ ხოლმე, ანუ უკვე თქვენ როგორც ახლა ჩემზე უკეთესად გაშინაურდით, ანუ დამეგობრდით გზაში, ხო ესე მაშინაც მან წამოვიდა. ხო და ნუ საინტერესო საუბრები გაქვთ ხოლმე, მიყვება ხოლმე რა. რაზე ლაპარაკობთ გზაში? ეხლა ახალ წელს რაზე უნდა ვილაპარაკოთ? ხო. ნუ ჩაულებრივად როგორ შეგვიძლია, საცივი მეოთხე საცივია, საცივის გარდა რაზე უნდა საცივი, აი ესეთი საცივი და მან შარშან ჩემა ქალიშვილმა გააკეთა საცივი მეოთხე თალცალკე და აი უკვე შედგა როგორც ქართველი ხალი, შარშან დაიბადა როგორც ნამდვილი ქართველი ადამიანი, თავის საცივი გააკეთა, არ მიყვარს საცივი. აი რას ლაპარაკობ? მაგე მიყვარს აგაში მაგერთხა მაგეს დავიწყეთ ამით ბაჟეთი გადავედა ბაჟეს რო ის მიგზის უნდა ის ყვითელი ზეთი რა კარგია პური როგორი უნდა მაგას ახალი პური არ უნდა ცოტა შემხმარი უნდა იყოს ან ბაჟიდან გადავედით მე პირდაპირ გლიჯეთ ხინკალი ხო მე მითხელ ჩემით ვაკეთებო
მალადეც მე ვთხარი. აგა ხინკალი ახლა ესეთი ზომა როგორი უნდა იყოს, ის კოჭი როგორ უნდა იყოს თუში. განვიხილეთ ესა. მე გამახსენდა მანანას ბევრი დაძმები ყავდა რუსეთში, მაშინ ის ქვეყანა იყო, სადაც კიდე შეიძლება ჩასვლა და 1-20 წლის 25 წლის ამბავს ყვევი. ძალიან ბევრი დაძმები იყვნენ, ერთად შეკრებილები, არ ყვევდნენ ვისგან არის, ვინ რომელია. სანამ გაერკო მე საქმე რომ ხო ხინკალს გაგიკეთებ მე ვთხარი აი და მე წარმომედგინე რომ მე ვაკეთებ ხინკალს და რუსები მიყურებენ და მაქებენ. არა დამაგდეს მარტო კუხნოში და წავიდნენ თვითონ გადასარევად. ნუ მივხვდი რომ აქ საქართველოს ბედი მამარია და უნდა გავაკეთე ცომი რაღაცა დავაკვდი იმას უცხელესი ის რო არ გასკდეს რაღაცა და ეს უყურებ როგორია მოხარშე ყველა ხინკალს სახეზე ვცნობ სახელები დავარქვი აი ნათელა ქვია მეორე ნორა გურამი ვახტანგი რაღაცა შვილები ვით არიან მივიტანე ახლა ეს ამ რუსებთან და დავდები ხრწ განა რაშობი მე ვქარ რასაკეთებ ეს მე გულზე დამისვი ხა ეს და а что очень хорошо очень რასაკეთებ мы знаем как надо ცოტა მეც არის ყველაფერი ამ სამყაროში ცოტა ჩვენც ვიცით იხართ ებრაელები და ჩვენი ხალხი ხარ და საუკუნეები მაგრამ რაღაცა ქართველებსაც ვკითხეთ არ აკაკ ჭამეთ როგორც გინდა მოკლედ ამ ხინკლიდან ბოდიში გადავხე ხინკლიდან მე გადავედით იმ თემაზე რომ ძალიან რთულ თემაზე რომ რა არის ქართული სამზარეულო არ ნამდვილი აი თუ მაგარი ხარ ნამდვილი ქაბაბი უნდა გააკეთე თუ არ უნდა ავოკადოს ხინკალი და ასეტრინის თვალის ღერო და გამოსული წვენი არ უნდა ჩვეულებრივ გააკეთე თუ მაგარი ხარ ამაზე გადავედით მარტივ თემაზე ლობიოზე მეო მაგარ ლობიოს გადავედით ლობიოზე მე აღმოჩნდა რომ ბათუმური ხო კაია და გურული ხო იქ არის კიდო რაღაცა ჭრელი რო არის რაღაცა რა მაგ ჩაბიწერე ეს ყველაფერი რაღაცა მე გამახსენდა ონისეს დედა ონიანი ცხოვრობდა რაღაც პერიოდი ჩვენთან ის ჰქონდა მოკლედ რაღაცა პრობლემა ჰქონდა და დედამისი დალისტიკა გადასარევ ხალი აკეთებდა ლობიოს ჩვენთან და ეგონა რომ მარტო იყო სახში და მოხარშა ეს ლობიო ელაპარაკება იმას ოხ რა კარგი ხარ ახლა შენ ბოში დედა რა კარგი ხარ დედა ახლა ამან შეხედე რა კარგად ამერია მაგრამ ახლა შენ რო შეკმაზავ მე რა გახდები შეუპატო დედა მე რა გამარჯობა სანადები მოკლედ სანამ მოვადექით ამას უკვე ვიყავით ჩაკაფულის განვიხილეთ ის განვიხილეთ ეხლა ისე ვარ რომ ლამისარი მოკვიჩო ის ალბათ ის პასული ალბათ უკვე ჭამს რაღაცა ისე გემრიელად მოყევით ჩვენ გურიკა ესე არ ჩერდები ხო რაღაცა გამაჩერეთ შიგადა არა მე არ უნდა გაჩერდეთ ესეა მოწყობილი დოჩანაშვილის ამბავს მოყევით და წავიღებ ამას და წავალ დოჩანაშვილის ამბავი ეს არ გენიალური ხინკლის თეორია გადასარევია ეროს ბატონი ეროს თამაშობდა ერთ-ერთ სატელევიზიო ფილმში მე ისე ვერ მოყვები მართლა მაგრამ გადასარევი იყო რომ ხინკალიო რომ მოვაო ჯერ ხო ელოდები ამ ხინკალსო ნერწყვი გადგებაო მე რომ მოვაო ჯერ საფთაფა არის ხელი არის გინდა მოკიდო ხელი მაგრამ ვერ იღებ იმიტომ რომ ხელი უნდა დააცალო არადა რომ გაცივდეს არის ვარგებს და არა და მაი მივხედავთ ამისა იღებო და ჩაკმი ჩავმა ჯერ იმას შავ პილპილას დააყრიო ეს პილპილა მიაშრებაზე და ჩაკმი ჩავ ცოტას იქნა ოხშივარ რომ ამოვარდებო გონია რომ შიგნით წვენი იმას გონია რომ წერვალზე ხარ ბედნიერების შეჭამ ამ ხინკალს და შეხედავ ამ სამყაროს და მიხვდები რომ იგივე ბითური ხარ რაც მანამდე იყავი რაც მანამდე იყავი იგივე ბითური ხარ არა ჩოვლებრი რა კარგად ყვება თან გახდაო ეგრე მოგვივიდა ჩვენ ამ ვილაპარაკეთ წავალე ხარ და იმას შევჭამ კორჟიქს გზაში არ გეძახია ხოლმე გვერდებიდან როცა გზაო ეს ამ მაგ მოგვივიდა ზუსტად რომ მოვდიოდით ვიღაცა მაგ კარგი ხალხი იყო ახალი წლის ხალხი იყო ხო მაგარ ჩაჭეჭყილები იყვნენ კარგად ხო
კარგები იყვნენ. გამარჯო, გენაცვალეთ, გაგიმარჯოთ, ბატონო თარ, გენაცო, გოგი, ბატონო გოგი, გენაცვალეთ მეუნება. დიდი მადლობა. იქვა მე ჩვენს იქიდან საიდანაც ხარა გაუნდა. მოკითხვა ჩვენი ქალაქიდან, ჩვენი თეატრიდან თქვენ მოკითხვა. ოთარს გადაეცით მოკითხვა ჩემგან მე ვთხარი. ოთარი ვინ არის? აბა გოგი ვინ არის? კარგი ხალხი ყო. კაიო. ხასიათზე იყვნენ. ესე უნდა დავლოცოთ ყველა ერთმანეთი ამდენი ჩხუბს და იმას არ ჯობია ესე ვიყო. ხო, რაღაცა კარგად რო ჩავატაროთ ეს 26 წელი აღარ ვიჩხუბოთ. აღარ ვიჩხუბოთ. გინდა გოგი დამეძახეთ, გინდა ერასტი, გინდა ემზარი. აბასინ ონისე მყავ და თქვენს მე სტუმრად და რაჭის ისტორია ონისეს თვალით მოყოლილი მოვაყოლე რა. რაო მე. ხო და კარგი ნახვები ანუ ყველაფერს ყვებოდა თქვენ როგორ გადაიქეცით ურჩხულად და აი ამ კლდეზე მიჯაჭვული ურჩხული როგორ შესცქეროდით და აი ამ ოხშივარი როგორ გამოგდიოდათ და ონისეს როგორ ეძებდით რა. ძალიან მინდოდა. მე რა არის იცი რომ მფრინავი ონისე მინდოდა მე ნახე. გადაფრენილი. აი ძალიან აი ისეთი ადგილი იყო თან. ერთი ესე კი არ უნდა ძალიან. და კაფრინდებოდა დავინახავდი ამბროლაურის თავზე მოფარფატე გავხტანი ონის შესანიშნავ ახალგობის პიროვნები სახიობს და მეც გადავყვებოდი თან ისეთ გამტარებული ვიყავი. ხო და მან როდესაც დავდეთ ეგ ისტორია ცალკე მოჭრილი ერთ-ერთის კომენტარი იყო ძალიან საინტერესო ქვემოთ რა რომ ეხლა ონისეს თვალით დანახული ხო მოგვაყოლოსო და სელფი ვინც გადაიღო იმ გოგოს თვალითო იქნება ისიც რომ და წარმოვიდგინე ის გოგოც რომ მოყვავს ვინც სელფი გადაგიღოთ და ის რომ ცალკე ყვება და ასე სათითაოდ ვინც გაიარა გამოიარა სხვარი იყო გორი დასაკლავი სხვარი სხვარის ისტორია უნდა მიდის ალბათ თუ არ კლავდით გავკარით ის გაუშვით მე ხო თუ არ კლავდით ბატონო რაღაც მანერიულებს რაღაც აკლავდით ქვემოთ გაგეშვით ბალახთან აბა ფიქრობდა კაიო და რაც ბოლოსკენ მაინც თეატრზე მინდა კითხოთ ზოგადად თეატრებს იციან ახალწო რაღაცა გამორჩეულად იციან ხოლმე რაღაცა სახალხო სპექტაკლები როგორ არის აი ჩვენ გვინდა გავაკეთოთ გეპაჟებით ჯამბატონო 12-ში და 13-ში ეგეთი ის მოვიფიქრეთ ჩვენ და სიტი თეატრმა ქალაქის თეატრმა რომელიც მაგზის ქუჩაზე რო არიან ძალიან ნათესაური თეატრები ვართ ისენი ჩვენ და გვინდა რომ ერთობლივი ეგეთი სპექტაკლი თუ რაღაცა საღამო გავაკეთოთ 12-ში ჩვენთან ვითამაშოთ 13-ში მათთან რა იქნება არ ვიცი ჯერ იმიტომ რომ აი 4-ში შევიკრიბებით და რაც ენაზე მოგვადგება ყველაფერს გავაკეთებ თავარია რომ ვიყოთ გავახსენოთ ადამიანებს რომ ჩვენს ხიარული ხალხი ვართ 12 და 13 იანვარი ხო 12-ში ჩვენთან 13-ში მათთან აი ესეთ გეგმა გვაქვს ყოველ შემთხვევაში როგორი ახალი წელი იცით ხოლმე სახში გრანდიოზულად იხდით ახალ წელს თუ ანუ არა საცივი არის ძირითადი მოვლენა ჩემი მთელი საიდუმლოებები ვიღაცას რომ რა ქვია თოვლის ბაბუა და რა ჩემთვის იყო საიდუმლო საცივი ჩაკეტილები იყვნენ დიდი სამზარეულოში ბებია ჩემი დედა ჩემი ნაკლებად ნათესავები ჩამოყავდა კიდო იმერეთიდან აკეთებდნენ ეს საიდუმლო იქიდან ოხშივარი გამოდიოდა არ მაძინებდნენ 4 საათამდე პატარა რო ვიყავ ეს იყო თავარი ამბავი იყო ჩემი შევდიოდი 4-ზე ღამე რო გამესინჯა და მე უნდა მეთქვა მარილი ბევრი აქტუალი და ეს იყო ჩემთვის თავარი ესეთი რიტუალი და თავარი ესეთი მისტიური ღამე ამით ის ახალი წელი ჩემთვის თავარი არის საცივი და ეხლაც ანუ სახში მარტო ხართ და მხოლოდ საცივი არ მიყვარს ახალ წელს იმიტომ რომ მოვა და საცივის კაი ნაჭრებს შემიწევ მე წლები არ მახსოვს კარგად. ამიტომ საცივით ვიმახსოვრებ. რომელ წელიწადს მოხდა ეგ ამბავი რომ მკითხავენ. იცი რომელი წელი იყო? აი ცოტა ბევრი პერიოდი რომ მოგვივიდა საცივში, აი ეს წელი იყო ეგ. როდესაც
თავარი მოვლენა ეგ არის ჩვენთვის. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, რომ გამონახეთ დრო ამ ორიანვარს და მოგიყვანეთ აგაყენეთ სახლიდან მედობა დღეს. შესანიშნავი ნაძვის ხე გაქვთ. ხო. უფრო არაქიანი წელიწადი კაპიცე 90-იანი წლების ნაძვის ხეს არ გაგონებს, აი. რაღაც ესეთები გვედგა ხო სახლებში. თავზე ხირი მომწონს თავზე ბოლოში ვარ. თვითონაც ვარ საწყლაში. და ესეთი ნაკლებად ისეთი კარგია. ნაკლებად დიდული ჩვენს. სამაგერ დემოკრატიულია. საშუალო ფენა ვართ. აბა მოკლედ ბატონ ლევან ძალიან დიდი მადლობა რომ მადლობა, მოხვედით გადაცემაში. თუმცა გილოცავთ არაჩვეულებრივი ჩემთვის არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ ერთი ხალი არის კეთდება და ისიც თქვენ მიგაქვთ ფაქტურად ოქროს გავცემთ ჩვენ. კაი, გავხერხოთ თუ ნახევარ დაგი. ხო და არა დიდი მადლობა და მინდა გისურვოთ და მინდა ყველაფერი კარგი გქონოდეთ. წარმატებული წელი იყოს თქვენთვის, თქვენი თეატრისთვის, თქვენი ოჯახისთვის და რა ვიცი, ყველაფერი კარგი გქონოდეთ. დიდი მადლობა. ბატონ ლევან წულაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა ბატონ ლევან. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზე სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის ამთიაქი. Pinex-ი 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან $8. მიწოდება 5 დღეს. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.